მოგესალმებით ვიფასო ტელემოყრილო, ჩვენ ვიწყებთ გადაცემას ამ სეზონის ბოლო გადაცემას, რომელსაც ქვია კონსერვატორია, ჩვენ შვებულებაში გავდივართ, ვისვენებთ და დროა შევაჯამოთ, თუმცა ბოლო კვირას მოხდა რაღაც მოვლენები, რომელზეც ვილაპარაკოთ, ეს არის ინციდენტი, ესე დავარქვათ, კახეთის სასტუმროში, სადაც ბრგევაშკაცმა სიფაჩი ხია უკრაინელი ეროვნების მქონე ქალბატონს, ქალს. და ამის შემდეგ როგორც ვიცით ზოგადად ფართო გამოხმაურება ჰპოვა ამან ტურისტულ ინფო სოციალებში გარკვეული რაოდენობა ჯაშნებისა გაუქმდა და ზოგადად ეს არის მოვლენა რომელსაც ჩვენ უნდა შევეხოთ. მე მარტივად დაშორშიანად ვიტყვი ნებისმიერ დროს აუცილებლად 200-300 კაცი აქორწილში უნდა გამოინახოს ადამიანთა მოქალაქეთა მამაკაცთა ჯგუფი, რომელიც 5-ოდე ან 4-ოდე ნასვამ ან არარუს ნებისმიერ ქალბატონს დაბატიჟებს ქორწილში, მოუვლის და საქმეს არ მიიყვანს კონფლიქტამდე. სხვანაირად შეიძლება ეს მეთქვა, მაგრამ ასე ვიტყვი, დამწამოთ ღრუზინობა, მაგრამ ჩვენთვის წარმოუდგენელია რიგი მიზეზების გამო, თუ როგორ შეიძლება, თუნდაც ყველაზე ყიამყრალი, ყველაზე ნასვამი, თუმცა იქ გართულებებსაც ჰქონდა საქმე, რომ შარტი გადმოასხეს, დაგვარბიეს და ასე შემდეგ ისტერიული მომენტებიც იყო, რაც არ მომხდარა. მაგრამ მაინც, რომ აი ამ გოგონებმა, ქალებმა ჩაშალონ ქორწილი, ისე რომ აქედან ცდილობაც კი არ იყოს მათი დაშოშმინების, ჩემი აზრით ეს არის აპოკალიფტური მოვლენა, საით მივექანებით მეგობრებო და მთელი ქართველი კონსერვატორია გრუზინები წუხვართ და განვიხილეთ ამაზე. კი ბატონო, ეს ერთი და ჩემი პოზიცია არის ასე, რომ ყოველთვის ჯობს ხელის დარტყმა არასდროს არ შეიძლება ქალისთვის არც ერთ შემთხვევაში და ჯობს ეს კონფლიქტი მოლაპარაკებით, ასე ვთქვათ, ეფემისტურად ვიტყვი, ეფემიზმის გამოყენება მოლაპარაკებით დაასრულა. ხო. ნუ რატომ ხდება ესე და რა შეიცვალა ქართულ ერში? იქ საკე განხილვის საგანია, რომელსაც ახლა ადგილი არ შეიძლება ქონდეს დროის სიმცირის გამო. მეორე გუშინ წინ მოხდა თურქეთიდან იმპორტირებული ელექტროენერგიის ავარიული გათიშვა, 3 საათი გათიშული იყო საქართველოს. შიშის დონე ძალიან მაღალი იყო. მომიხვარ დაიწყო ბევრმა თქვა. აკაცუკებმა მათ პირველ რიგში აკაცუკთა და ოპოზიციური საზოგადოების დიდმა ნაწილმა გამოთქვა გარკვეული შიში, ესეც ხო ხდებით თავს ვიკავებ, რომ ზუსტად დავარქვა იმას სახელი რაც იყო და უბრალოდ მე მიკვირს, რომ აგერ ესე რომ შეეშინათ 3 საათიანი შუქის გათიშვის ღმერთმა ნუხნას. თვითონ რომ მოვიდნენ ხელისუფლებაში და ომი დაიწყოს, რასონი დადგება ქვეყანაში და წამოვა რაკეტები, ხო? ეს არის ძალიან დიდი ფენომენია, როდესაც გეი მილიტარიზმი ახსენე შენ, მილიტარისტი დიასახლისები, როცა რაღაცა ზღვრამდე მაგრები არიან, მაგრამ თვითონ მათ როცა ეხებათ, რა თქმა უნდა. ეგ დიდი პრობლემაა. გმირები და მსხვერპლი. კი, მსხვერპლი ხდება, კი ბატონო. მოდით ამ თემებზე ვილაპარაკოთ. გადამულია ეს ორი თემა. მაშაალ, ორი თემას შევეხები. მოდი რა, მე სხვათა შორის ერთ რაღაცა მივხვდი რა, რომ ჩვენ ძალიან დიდი ხანია რაღაც ანუ ენას გვიკონტროლებენ რა ეს ვიღაცის ლიბერალური ტიპი. ანუ რას გულისხმობ, რომ ძალიან ხშირად არის რაღაც თემები, რომელზეც აი რო ლაპარაკობ, თითქოს რაღაცნაირად თავს ვალდებულად თulit რომ მეორე მხარის პრობლემას აღნიშნავ. ეხლა მაგალითად მახსოვს აი დილას ანუ ღამე ვნახე ეს ამბავი ეს გოგოების თავისუფლების ამბავი და დილით უკვე ვიცოდი რაც იქნებოდა და რომ ვნახე და მახსოვს რომ სტატუსი დავწერე რომ აუცილებლად მეთქი რაღაც შარდამდე და რაღაც თან შენახული მაგრამ შარდამდე და რაღაცებმა და მივარო გაამართლა მეთქი რა მოდი თქვა რა არ არსებობს არავითარი მაგრამ ქალის ცემა არ მოსულა არც რუსის არც ქართველის არც ნაცის არც კოცის არავის ეს არის თემა, რომელზეც არავითარი, მაგრამ არ არსებობს. ჩვენს საზოგადოებაში, განსაკუთრებით ლიბერალურ წლებში, ამ gay-friendly მილიტარისტებში, ამ აგრესიულ ქალებში, რატო არის ეს რაღაცნაირი ფაშიზმი? მე ამას ვერ ხვდები. ნუ არსებობს. ხო, არსებობს. შეუმდგარი ხალხის სურვილი, რომ აიმარჯოს იმ წერზე, რომელთანაც დამარცხდა. არის ერთი სამშობლო თემა, რომ ჩვენ ამას ვებრძოლოთ. ჩვენ ამას მე ბრძოლაში გულისხმობ ინტელექტუალურად, იმიტომ რომ
მათთან ესეც კი საკმარისია, მაგრამ სამწუხაროდ ეს ხალხი ახერხებს და მსგავსი რაღაცებით საკმაოდ სერიოზულ ზარალს აყენებს ქვეყანას. ანუ ხალხი რა იცით, მე ჩემს ასე ვთქვათ აღშფოთებულ სტატუსებშიც დავწერე ასეთ რამე, რომ აი აქ ჩანს რატო არის NGO სექტორი პრობლემა. ქართულ NGO სექტორს ფულს უხდიან უცხოელები. რომელსაც ძალიან ღმად და ყოვლის მომცველად კიდიათ საქართველოში დახარჯავენ თუ არა რუსები. იმას არ ამგონია NGO სექტორთან. არა, ის პროსტა არაადეკვატურია. ბატონი რო იყო ეს ახალგაზრდა ბატონი, რომელიც რუსულად, ინგლისურად არა. რუსულად ესაუბრებოდა, მაგრამ ეს არ არის მათი ქვეყანა, რომ ისინი სახლში არ არიან. რას ნიშნავს ეგა? არა, ჩემ. არა, მე შავა, ანუ ვერ გავიგე. ანუ რას ნიშნავს ეს არ არის თქვენ, ანუ რას ნიშნავს? ანუ თვითონ რომ ჩადის ევროპაში და ფულს ხარჯავს, იქ უნდა უთხრან, რომ ეს არ არის შენი ქვეყანა. ანუ რას ნიშნავს? ეს რა ლოგიკაა? მე გენდერულ სტილში მინდა განვიხილო. 5 ნასვამი რუსი გოგონა რაღაცებს მაიმუნობს იქიდან სიგიჟეებს შვება კი შეიძლება. თავიდან არ იყო სიგიჟეების ეგ. არა, როცა დაიწყო, რატო არადიან ქართველი ჯეელები და ელაპარაკებიან. ქართველობის წარქმევის მაგალითი. არა, რას იზარდა ჩვენი მამების საუბარი. ნახე რა თქმა უნდა, მაგრამ ირონია ეს ბუნებრივია, რომ აი რა არის? რა უბედურებაა. შავა, ეს არის ტრენდი. ანუ ეს არის აზათან ეს ქალების დამცველი NGO-ები რო არაფერს არ ამბობენ, იმიტომ ის რუსი თუ უკრაინელი ქალების დამცველი NGO-ების უმრავლესობა ამბობდა რომ ქალის ცემა არ შეიძლება, მაგრამ და მე იყო ანუ რუსი ფარავს, ანუ რუსი ქალის გარდა ყველა. მოთქვათ რა, ეს არის ძალიან მარტივი რა. რუსების ცემა, ქართველების ცემა ეროვნების გამო არ შეიძლება. კიდევ შავ ერთი დეტალია ძალიან მნიშვნელოვანი რა. მე სულ ვიძახი ამას, მე მიყვარს თქვენი ცით ხმაღალი ლაპარაკი. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ საქართველოს ფაშისტები არიან ქალები. აი, ძალიან გაგვიმართლა. ქალები უფრო არა. ხო, არის უმრავლესობა რატომღაც ქალები. აი, მე ერთ ამას შემოგთავაზებ. ეს მასკულინობის მოკლა. როდესაც აი ამ ჩემს ნათქვამში ბევრი განრისხდება და აი შენ ხარ ტანია რომ მოგწონს, შენ გრუზინი ხარ და გასაგებია მე შეიძლება არა ვარ 20 და 30 წლის და მოვესწარი საბჭოთა კავშირს და მახსოვს ის დრო, მაგრამ როდესაც ამას ამონათებენ, როდესაც ამას მიუღებლად თვლიან, როცა ჩვენს გარკვეულ ტენდენციას რუსი სლავი ქალებისადმი გარკვეული სიმპათიის გამოვლენის არის ეს ტენდენცია და ტრადიციაც არის ადარებენ სამშობლოს ღალატს. ხო, არის. ხო, ეს მე მგონი ჩვენი მასკულინური ბუნების დაკენსელება გაუქმებაა და ამის უფლებას ჩვენ ვერავის ვერ მივცემთ. ხო, და ეს მეორე თემასაც და მეცინება, იმიტომ რომ როგორი მართალი ვარ, იცი? როგორი მართალი ვარ. აი, ამასინათ იყო ერთი წლის წინ ვიდეო დედაშვილი, ნასვამი ბელორუსის დედაშვილი, на святой грузинской земле იწვნენ და გამოვიდა ვიღაც მამაკაცი ქართველი ინგლისურად რომ აქ რატო ხართო წადით სხვაგანო. ანუ you are not welcome here. ხო, ხოსეგა. არ ვიცი. მე სექსუალური კუთხით კი არ ვიზახი კაცო. შემოიპატიჟე სახლში და ალევინე ჩაი, ან კარგად დაელაპარაკა ყავა, ხო, რა პრობლემაა? ერთი სხვათა შორის ძალიან ცუდია რომ ჩვენ არ ხვდება ესეთი შემთხვევები და ღმერთი ასეთ შემთხვევებს აზრებს გეი აბრაზნი ტიპებს. არის ერთი? არა, აი. ანუ ბაზარი არა ეგრეა, ეგ. არა, აი. ანგელოზვით დედაშვილი რო გამოხვიდე გარეთ და შეცახლեցին რომ იწვნენ. ახლა მაგ გენდერულ თემას რო დაანებო, ახლა როცა ვამბობ თუ სტუმარ მასპინძელის ქვეყანა ხარ და თუ მძღვა ემართოს სისხლისაო, აი ზუსტად ეგ кейსია რომ კი. ახლა ეს ეგ кейსი არ არის. არა, ეგ ვაფშე სხვა кейსია. არა, მაინც ხო არის. სტუმარ მასპინძლობის თემა ხო არის ტურიზმი, რაღაცა ისი კომერციალიზაცია ხო არის. რაღაცა არა, მე გავიგე, მე ყველა მესმის, მაგრამ ამ კუთხითაც რო შევხედე. საღამოს გამოხვედი. ხედავ რომ ორი ქალბატონი ნებიურობს შენს წინ სახთან
და იძახიან რატომ გაყარო? და იძახიან წმინდა ქართული მიწა, მინდა ვემფხვიო. რატომ უნდა გაყარო? არა, ეგ მაგაში არა, ვერ ხვდები. არა, ეგ ხო და სტუმარ მასპინძის ქვეყანაც გარკვეული ორიენტაციის პრობლემა თუ არა გაქვს. შალვა, იმიტომ რომ უნდა გადაიღო მე ვიდეო, დადო და დაგილაიქოს შენაირმა ლუზერებმა. ეგ არის ერთ-ერთი პასუხი. კი ბატონო. ხო, არა, ერთი დავამატებ რა. შალვა, ერთი გუში შუქი ჩაქრა. ეგ იყო დიდი შენ თქვი, მე შუქი ჩაქრა, წავედი დავიძინე. დილას რა გავიღვიძე, აღმოვაჩინე რომ ყველაზე საშინელი ნაწილი იყო რომ ნაწილი ხუმრობას ცდილობდა და ძალიან ცუდ ხუმრობენ, არ ვიცი რატო. ბოლო პერიოდში მეორე ნაწილი იყო რომ მართლა შეეშინდათ. ხახო, სერიოზულად ვამბობ. თუ გეშინიათ 3 საათიანი ჩაქრობის შემიძლია თანამდებობით გითხრათ რომ ომის შემთხვევაში ერთი კვირის შემდეგ ჩვენ ენერგეტიკა აღარ გვექნება. ანუ არა ის კი არა რომ ერთი კვირა ბევრი მოგწონს. არა შალვა მე ვამბობ რომ ერთი კვირის შემდეგ აღარ გვექნება უბრალოდ იმიტომ რომ რა რატო იცი უკრაინაში რა რაოდენობის გაცილებით ანუ რა მასშტაბის ქვეყანაა და იმასაც აქვს პრობლემა მთელი ევროპა ეხმარება და პლუს ანუ კი უყვართ უკრაინელებს თავი მოსაწყლება რომ ისინი რაღაცა პატარა ერის წარმომადგენლები არიან მაგრამ ეს არის ქვეყანა რომელიც საბჭოთა კავშირში აწარმოებდა ყველაზე მეტ მეწოლობის საქართველოს მცირეა ოდესის ოლქს ესეთი გეგმაა რომ შავ ზღვას მოწყვიტონ უკრაინა. ანუ მთელი ინფრასტრუქტურა საპორტი უნდა გაანადგურონ. 127 რაკეტა დრონი მოხვდა საპორტო ინფრასტრუქტურას. იმიტომ PVO აღარ აქვს პრაქტიკულად. PVO არის ირანში გადასროლილი და მოკლედ კარგი. თხოვთ გაკეთეთ კომენტარი. რომელ თემატიკაზე? აი ორი თემატიკა ვთქვი და რომელზეც გინდა. ხო იცი რა არის? ცოტა რომ დავასერიოზულოთ. არსებობს აი ესეთი ფენომენი რომ ქალთან დარტყმას რაც შეეხება ქალს რო დაარტყეს და იქ რო ფემინისტებმა შეიცვალნენ პოზიციები და ლიბერალებმა რო შეიცვალეს პოზიციები. ის ქალიც არ არის. ქალობა ამამ გამოუწეროს ქალობის. ხო. დეჰუმანიზაცია მოახერხა. ქალობის დოკუმენტი უნდა გამოიწეროს. მე მამას ვადარებ ეს შემდეგ რაღაცას. ეს არ არის პოსტმოდერნი რომ რაღაცა იდეოლოგიური ნარატივი დაინგრა და რაღაცა აღარ არსებობს არც სუფთა ლიბერალიზმი, არც სუფთა ფაშიზმი და ყველაფერი ერთმანეთში აღრეული. ეგ არ არის. ჩემი აზრით გვაქვს ახალ ანთროპოლოგიურ ტიპთან, რომელიც არის რაღაც ღირებულებების მიმართ ბრმა, თხუნელები რა, აი თხუნელა, რომელსაც აღარ შეუძლია ფერების გარჩევა და ის კი არ იტყუება, კი არ არის ერთ დღეს ფაშისტი როგორც აწყობს და მეორე დღეს ლიბერალი როგორც აწყობს, მაგდომ კი არ. ის უბრალოდ ვეღარ ახდენს, ვეღარ არჩევს ერთმანეთისგან ამორჩს რა. ესა გაურჩევლობის ელემენტი. იმიტომ რომ რეალური რწმენა სინამდვილეში ამ ადამიანებს არანაირი იდეოლოგიური პროექტები დარწმუნებული მაგათაც სინამდვილეში არ ქონდათ და ესენი არიან უბრალოდ ესეთი ადამიანები, რომლებმაც ინერციით, რადგან ამ კულტურაში არსებობდა ესეთი ინერცია, რომ რაღაცა რელიგია მნიშვნელოვანია, იდეოლოგია მნიშვნელოვანია, რაღაც სახელები დაერქვეს, რომლებიც არ არიან. არა, რა თქმა უნდა. ანუ არ არიან ესენი და თამაშობენ რაღაცა ამ მომენტს და მეორე ამ ყველაფრის უკან იმალება ერთი მნიშვნელოვანი რაღაცა ეს ლუზერობის მენტალიტეტი რა. ლუზერობის და გაბოროტებულობის მენტალიტეტი. ზოგადად კულტურული ადამიანი კულტურის იმას კი არ გვიროსხობ ინტელიგენს. ზოგადად ის ადამიანი, რომელიც ისეთ მაღალ ცივილიზებულ გარემოში ცხოვრობს. ანუ სულ პროვინციაში რო ცხოვრობდეს, აი ავიღოთ რაღაცა ხევსურეთი ხო, ვაჟებ-ჩავდას როიდერი, ანუ უფრო ძველი ხო? იქაც იყო ისეთი მომენტი, რომ რაღაცა წესები იყო, რომლის იქიდან შენ ვერ გადახვიდოდი. აი ისაც კი აი სტუმარ მასპინძლობა ავიღოთ თუ რაღაცა ტრობასაც კი ქონდა რაღაც წესები. არ შეგეძლო რაღაცა იმ უღირს აქციელის წინ გამოტანა. შეიძლება ეს გულში ქონოდა ეს გაბოროტება რაღაცა, მაგრამ ამის გამოტანა არ შეიძლებოდა. აქ ახლა ჩვენ ხედავთ ძალიან ესეთ მომენტს, რომ ყველაფერი მოსულა. ყველაფერი მოსულა, ამით არ აღვევ შენ საზოგადოებაში, არ აღვევ სახელების დარქმევის უნარს რაღაცეებთან მიმართებაში. ანუ აღარ ძალადობას აღარ ქვია ძალადობა, მე ვერ გავიგე. ანუ ეხლა ამ მომენტისთვის დაშვებულია თუ არა ლიბერალების მხრიდან ქალზე ძალადობა თუ არაა დაშვებული. ამ შემთხვევაში ხო? არა. მხოლოდ იმ ქალებზე არ არის დაშვებული, რომელსაც მათ მიენიჭეს ქალობის სიგელი. ხო, მაგრამ ვინც არ არის ქალი, რუსი მაგალითად ხო შეიძლება ქალი იყოს. იმაზე მოსულა.
ხო, მაგრამ ეგ ხო ხდები რომ მორალი ან არის უნივერსალური, ან უბრალოდ იშლება ეგ რა. რატო არის ველური ტომების მორალი? ხო, მე ხო იმიტომ რომ იმათ არ აქვს შეხება თუ როგორც შეხება აქვს ხოლმე რაღაც ცივილიზებულ საზოგადოებასთან რაღაც იცვლებიან. ლიბერალებიც ეგრე არ არის. იცვლებიან და ჩვენთან პირიქით მოხდა თითქოს გაიხსნა ეგ საზღვრები ყველაფერი გაისვა და ეს ამათი ბარბარიზაცია მოხდა. ანუ პირიქით პროცესი არის რატოღაც რა. მე იმის თქმა მინდა საბოლოო ჯამში რომ ორ პრობლემას გამოვყო. პირველი პრობლემა არის ის რომ ჩვენი საზოგადოების აბსოლუტურად ფემინიზაცია რა, დიდი დედის კულტის ელემენტი. დიდი დედის კულტს აქვს ორი მნიშვნელოვანი, მე არქეტიპზე ვაპოვებ ახლა ამ შემთხვევაში არა ადამიანს. დიდი დედას აქვს ერთი რაღაცა. ერთი ხელით ის ზრუნავს შეზე, მეორე ხელით გართმევს თავისუფლებას. ის ერთი ხელით რაღაცა გაჭმევს, აკვებს რაღაცა, მაგრამ მეორე ხელით ყველანაირი შენ ინიციატივას, ყოველშენი მასკულინურობას კლავს და ნუ კასტრატი დედის ის არის ელემენტი არის რა. მე ვხედავ რომ ეს შიდა კომპლექსები, შიდა რაღაცა ესეთი ელემენტი აი ამ დიდედაში რა, თუნდაც აი ეს არაქართველი ქალებისადმი, ჩილოელი ქალებისადმი, ხო? მე აისახება შემდეგ აი ნაციონალისტურ პროექტში. ზოგადად ეს ნაციონალისტური პროექტი ხომ არ არის ამ შემთხვევაში მასკულინური. ქართული ნაციონალიზმი არაა მასკულინური, ძალიან ფემინურია. ძალიან ქალის ჭკუაზე დადირულე. ხო, მოსიარულე, თან ყველა ქალზე კი არაა საუბარი. აი კონკრეტულად რაღაცა ტიპის ქალებზეა, რომელიც აი დღეს რასაც უწოდებთ ლიბერალებს, იქ არის კონცენტრირებული. ეს არის როგორი ქალი რა, რომელსაც სიამდვილეში მე ესე მგონი ქვეცნობიერად არც ქართული მამაკაცი არ უყვართ. უნდა რომ ომში გაწიროს, რომ მანტია კონდეს სხერფლის მუდამ რა. და ამ ეს ომის სურვილიც აქედან მომდინარეობს, რომ ანუ სხერფლობის თვითლეგიტიმაცია მოაქვს. ოღონდ თვითონ კი არ იყოს, არამედ აი ქართული მამაკაცის ხარჯი თვითონ გახდეს, ესე იგი მეორე ამბავი მოხდა, ერთ-ერთი კომიკოსი პროფესია კომიკოსი აქვს, სახელი არ მახსოვს. ონისე, ხო. ნუ ბიჭი ის არის, იდიოტია ეს ბიჭი. შეურაცხყოფას არ ვაყენებ, მაგრამ რა ვქნა, იდიოტია, იმიტომ რომ გქონია რომ სიტყვები ჰაერში იბნევა და მასზე პასუხისგება არ მოუწევს. ყოველთვის როცა მე მწავედ ვაკრიტიკებდი ვიღაცებს, მე ვიცოდი რომ ამაზე პასუხისგება მომიწევდა, ადრე თუ ქვია, რომ მზად ვიყავი და როცა შულკვარ ბებიებზე მან თქვა რომ გადაშენდნენო შვილიშულკვარ ბებიებზე. ნუ კი შავი იუმორი შეიძლება ეს სადღაც ინგლისში დაიღოს ამან, მაგრამ მე როგორც ზედმეტი თანამდებობის გარეშე გეტყვით იუმორის სპეციალისტი, ამას არ გაუშვებდი არც ერთ ქვეყანაში ამ ეგრეთ წოდებულ შუტკას. შევნა იცოდე რომ როცა ეს რაღაცებს ამბობ, ყველგან გამოხატული პოზიცია გაქვს ესეთი, ტრადიციებს დასცინი და შუტკარ ბებიებს დასცინი. ესეთ ცინიკოსი cool ტიპი ხარ, ღრანჭი შეიძლება მოხვდეს კაცო. და სულაც არ არის აუცილებელი რომ ეს დააორგანიზეს პარტია. მართლმა პარტია. ესეთი ადამიანებიც უნდა გავაფრთხოთ, უთხრათ რომ ასნაირად მოსალოდნელია რომ ცემონ ესენი. ოღონდ იმიტომ კი არა რომ ვინმე ამას დააორგანიზებს და ჩვენ ნახავთ ეს შემთხვევა რომ ჩვეულებრივი ადამიანი იყო და არ იყო მიგზავნილი. თვითონ მივიდა ჩაბარდა. ანუ ესეთი ქვეყანაა ეს არის რა. მე რომ დავიწყო რაღაცა ხალხისთვის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცების შეურაცხყოფა, ხო? ღმერთის ტრადიციების, ხო? დედაშვილობის, მამაშვილობის. ეს აქვს საკუთარი იუმორი და ის იუმორი სხვანაირად არის. კრიტიკა სხვა არის და შეურაცხყოფა სხვა არის რა. ეგ იუმორი არ არის. ახლა არის ესეთი მომენტი, აქ მნიშვნელოვანი მომენტია რა, რომ ის იუმორი რაღაც ავტორიტეტების წინააღმდეგ იუმორი რა. ეს ახლა რაღაცნაირად ორი არის, არც ბოლომდე არ უნდა ჩაკლა, მაგრამ აი სადაც სიმართლე დევს და ის შეფარულია მე იუმორით, ის კიდე რაღაც ლოგიკას ექვემდებარება. და არ იყო ეს მან საერთოდ არ არის, ეს არის ეს არ იყო იუმორი, ეს იყო პირდაპირ იმის აღარ გავიმეორე. უბრალოდ დაცინვის ელემენტია რა. და სხვათა შორის ეგ იგივე იუმორისტია, რომელიც პირდაპირ ამბობს, რომ აი ესე იძახს, რომ ქართული ოცნების მომხრეებს რა და მე მასაში გადაყოფნი ვიყავ და იქიდან ამბობენ დედის ასე და ასე. როცა დედას აგინებ ქართული ოცნების მომხრე, ჩვენ მაგალითად, ხო? მილიონ ასოციაციას შენ ხო დებილი არ ახარ, შენ არ ცხოვრობ ვაკუუმში, ხო? შენ მას ყოფილი პრობლემები გქონდეს, შენს მიერვე გამოწვეული. და მე
რო ყვირი ხარ მიშველე და მე მგონია რომ ძალიან მოწმოს სხვაფრის რო არა მაზოხისტი არ არის. არის? რა თქონია. ძალიან ბედნიერია სხვაფრის როლით რა. ეხო ლიბერალური თემაა, რომ ვიღაცა შეურაცხყოფ, მე რაღაცა მოგივა და მე მსხვერპლის როლით კაპიტალიზაციას ახდენ რა. პროსტა ხარ ეგ ცოტა ის არის თორე ხა მე ხარ გამიკვირდება ფული შეუგროვა. როგორც არის. არა, კი. რო აიხა რომ რაღაცა რომ აღმოჩნდება რომ მომოკვდავია და ბებია, ბაბუა რა იცი? ძაღლი და რაღაც. როდესაც სამთავრობო პროპაგანდა ეგეთი იყო მიშას დროს. ნუ მაშინ რაღაცნაირად შვიდად გზნობდი თავს რომ მომავალს ეკუთვნოდი. შენ რაღაცნაირად ხდებოდი რომ თუ ესე გაგზელდა, ქართველები გადაშენდებიან, რუზინები გადაშენდებიან და შენნაირი ხალხი მოვა. აი ხა რა ჩალიჩობენ აბსოლუტურად გაუგებარია. სიტყვის ელემენტია რა, ანუ ჩვენ როგორი უნდა იყოს სიტყვა უნდა იყოს აი ადამიანები ერთმანეთს რა ვიცი ცემდნენ კლაუდდნენ კიდევათაც ახლა არ უწონებ მაგრამ ბედის გინების გამო ხო იყო ესეთი ფენომენი ახლა გასაგებია რომ რაღაცა შერბილება იმას რაც 90-იან წლებში იყო იმას ჭირდებოდა მაგრამ ახლა სულ გაუფასურება რომ სიტყვა არაფერს არ ნიშნავს და მოდი რასაც მინდა იმას ვიტყვი ხო არ არის ეს კულტურა ესეთი რა და მე მგონი ნორმალური არც ერთი კულტურა არ არის ესეთი რაღაც კულტურაში თუ სიტყვას რაღაცა ფასი არ აქვს იქ აუტანელია ცხოვრება პრინციპულად აუტანელი მაგრამ თქვენ სიტყვის თავისუფლება ის რომ ესე იგი არ არის ევროპაში ესე ნახეთ რამდენი ადამიანია Facebook პოსტისთვის დაჭერილი და დაჯარიმებული და რა ვიცი ესე იმის თქმა მინდა საბოლოო ჯამში რომ ადამიანი მესმის რომ მას შეუძლია რაღაცა ესეთი თავის გამოჩენის ბიზნით უნდადეს ეს მაგრამ მაგ ყველაფერს ამართლებს ერთი რაღაცა ხშირ შემთხვევაში ნიჭიერება რა აი აქ არის აბსოლუტურ უნიჭობასთან აქვს საქმე აბსოლუტურ უნიჭობა გადამწყვეტი რა მე განთავარ სენდაში კი ერთ თემაზეც ვიტყვი რა რომ პირველი კონფლიქტი რაც იყო ეს კახეთში არ გამოვრიცხოთ რომ ეს ფემინური ასე ვთქვათ დიდი დედის კულტი თუ ეს რაღაც ტოქსიკური ფემინურობა ესე შეგვიძლია დავარქვათ რაც ქართულ კულტურაში არის და ხშირად პოლიტიკურ მოვლენებსაც განსაზღვრავს ამასაც ეთამაშა როლი იმ სუფრაზე გამოწვეულ კონფლიქტში რა და სხვათა შორის ის რომ ქართულ ოცნებას და მათ შორის ბიძინა ივანიშვილის მიმართ კრიტიკა მიმდინარეობს აი ამ რაღაცა ტოქსიკური ფემინურობის გამოვლენაც გონია და რატო? იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილი მათ შორის გამოირჩევა რითი ხო ეს არის მასკულინობა, რაც არის პოლიტიკური მასკულინობა, დაგეგმვა, ლავირება, პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღება, ანუ არაისტერიულობა და ასე შემდეგ და ეს პირდაპირ ერთ-ერთი ეწინააღმდეგება ამათ აი მისტერიულ ეთიკას. მეგობრებო, მოდით ახლა ჩვენი გაცემა სეზონის ბოლო გაცემა შედეგები რაღაცნაირად შევაჯამოთ. თვითონ თქვენთანაც მინდა სიტყვა მე ვიტყვი. ეს იყო კიდევ ერთი ნაბიჯი ქართული სუვერენიტეტის გამტკიცებისა, იყო აუცილებლად. კიდევ ერთხელ გადავრჩით ბიზნეს და ბატონი ბიზნეს და ჩვენი ქართული ოცნების მეშვეობით ომს და განვითარდით. კიდევ უფრო დაბლა დაიწია აკაცოქთა კრებულმა და გამოჩნდა ნათლად პერსპექტივა რომ 28 წელსაც თუ რამე არ შეიცვალა რადიკალური ქართული ოცნება პატიოსთან წესიერ არჩევნებში გაიმარჯვეს. საფრთხეები რა არის? საფრთხეები არის ორი. ერთი არის გარევითარების მოულოდნელად გამწვავება და მეორე შავი გედი სოციალური მოვლენა, რაც უბედურება, თუმცა წარმოვიდგინე არალის აქ. ნუ თუ ეს ნაკლებად სავარაუდო მოვლენები არ იქნება, მაშინ ჩვენ ძალიან მშვიდად და მეც მაგვისვინოს კარგად მივალთ ახალ არჩევნებამდე. თქვენ ბრძანეთ. შალom, ჩემთვის წლევანდელი წელი პირველ რიგში საგარეო პოლიტიკიდან პოლიტიკის ხედვიდან არის გამორჩეული, რომ არ ვიცი, ალბათ ნიჭი უნდა და იმ საკეთებას, რაც ამერიკამ გააკეთა. რომ ანუ რაღაც ცირეხნიანი სპეცოპერაცია ირანის წინააღმდეგ საბოლოო ჯამში გადაიქცა, რაღაც სირცხვილად პირდაპირ შეიძლება ვთქვათ, დღეს ირანი აკონტროლებს ერთ ყურეს, მისი რაღაც ნახევრად გასამხედროებული დანაყოფი იმუქრება რომ გააკონტროლებს მეორე მხარეს და ეს ძალიან მნიშვნელოვანი გვეუბნება ჩვენ რომ ძალიან სწორი ნაბიჯი იყო რომ ჩვენ ავირჩიეთ მშვიდობის გზა
მე ამას ვამბობ, იმიტომ რომ თუნდაც ის რომ გუშინ წინ რომ შოქი ჩაქრა მთელი ქვეყანა რომ პანიკაში იყო, ბევრად მეტ პანიკაში ვიქნებოდეთ რა იდეაში რა. და ეს არის რავი, ყველაზე დიდი მონოპოლარი, იმიტომ რომ ჩვენ მე ძალიან გულიმწდება რომ და თან მგონია რომ ქართული ოცნებას უჭირს მაინც იმის გაპიარება თუ როგორი კარგი ეკონომიკური ზრდა და კარგი პოლიტიკა აქვს ქვეყანაში. იმიტომ რომ ანუ მე რას ვამბობ, რომ ნაცების დროსაც იყო ეკონომიკური ზრდა და მაშინ მთელს რეგიონში იყო ეკონომიკური ზრდა. ეხლა არ არის მთელ რეგიონში ეკონომიკური ზრდა. კი, შეიძლება ჩვენ ვთქვათ, რომ ჩვენი ეკონომიკური ზრდა დიდწილად არის დამოკიდებული იმ კონფლიქტზე, რომელიც არის რუსეთსა და უკრაინას შორის. მაგრამ ჩვენ ხომ არჩევანი გავაკეთეთ, რომ ჩვენ არჩევანი გავაკეთეთ მშვიდობაზე, თორე შეგვეძლო მშვიდობიანად ვიაგვერჩია. ისეთი გზა, რომელიც ეკონომიკას არ გაგვიძდა. მოლდოვამ აერჩია ეგეთი გზა, არ ომობენ, ოღონდ ეკონომიკასაც ვერ ავითარებენ. აქვთ რავი ახლა აი რო ნახოთ მოლდოვური საინფორმაციოები, იქ ადეკვატური ხალხი ამბობს, რომ აი საქართველოსავით რატო არ ვიქცევით? ანუ რატო არ მოვიქეცით საქართველოსავით? მე ძალიან მესია მომნა, იმიტომ რომ მსგავსი არ მახსენდება არაფერი, რომ აი იცი აი მანამდე იყო, რომ აი როგორ იყო, რომ ეს ევროპელი, ბალტიისპირელი ლიბერალები ამბობდნენ, რომ აი ქართულმა სიგიჟე გააკეთეს, მაგრამ რა მაგარი სიგიჟე გააკეთეს და ანუ ეხლა იყო რომ აი ხო რა ეხლა იყო რომ აი რა რაციონალურია მოთ მოვიქეთით და ეს ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილია რომ მშვიდობამ საქართველოს მოუტანა მყარი განვითარება. ხო რა მე მოდი ესეთ რაღაც აღიარებით ჩვენებასაც ვიტყვი. რომ მოვედი პოსტივში, ძირითადი მიზანი იყო მართლა მაშინ ჰეგემონური იყო ლიბერალური აზრი, მართლა რაღაც თემები იყო ტაბუდადებული და მე მართლა მეგონა რომ კიდე ძალიან დიდი ხანი მოუნდებოდით ამასთან ბრძოლას და ეხლა უკვე აი რო ვიხსენებ ბოლო, თუნდაც ამ წელს შარშანდელს ყველა გადაცემა იყო მათ კრიზისზე და მათ აბსოლუტურად მარცხზეს ყოველ ახალ კვირას საუბრობთ მათ მარცხზე. როგორ ანუ ერთი ისეთი წარმატებული ნაბიჯი არ მახსენდება ბოლო, რა ვიცი, რამდენი წლის განმავლობაში მათი მხრიდან, რომ რაღაცა სერიოზული ის დაგჭირდეს ენერგია და რესურსი, რომ მათ დაუპირისპირდე. და მაქვს ესეთი მომენტი, რომ აი გამარჯვებები აი რუსულისა გიტრუხდება, ხო? აი რაღაცნაირად გატრუხებული გვაქვს ეს გამარჯვებები ლიბერალებზე რა. აკაურებზე. ხო, აკაურებზე. ნუ იქაც პრინციპში ისეთები აღარ არიან როგორებიც იყვნენ. ეხლა ხო გახსოვთ როგორები იყვნენ და რა ქვია მათი კრიტიკა რო პრაქტიკულად აკრძალული იყო ქვეყნის მასშტაბით და როგორი მდგომარეობა იყო მახსოვს ეს ძალიან კარგად. ეხლა ისეთი მდგომარეობაა რომ აი უყურებთ ჩამოშლას და კი რაღაცნაირად იშლებიან ისე არიან, მაგრამ აღარ არიან სერიოზული კონკურენტები რა, არანაირი იდეოლოგია და ეს რატომ არის ის არა აი დიდი ინტელექტუალური ძალისხმევა აღარ გჭირდება მათთან ბრძოლის დროს რა და ეს ძალიან ისეთია. კი ბატონო, საშინაო ველზე ასე ვთქვა დავინახეთ მართლაც კრიზისი, ოპოზიციის კრიზისი, დავინახეთ მათი ეს რაღაც ამ კრიზისის ნიშნები, ერთი ეს იყო 26 მაისის ამათი დაშლა არ მოშლები, დავინახეთ ასევე ალეკო ელისაშვილის რაღაც ტერორისტული აქტი, რომელიც იყო, ანუ ყველაზე ამოუხსენი სიდებილია. შეიძლება ამის გამოყოფა არის, მაგრამ სიმპტომია იმ დეგრადაციის, იმიტომ ჩვენ გვახსოვს, რომ რამდენიმე წლის წინ ისინი რეალურად ქმნიდნენ დღის წესრიგს, აჯანჯღარებდნენ ქვეყანას და ჩვენ ვიყავით ღრმა ელისაშვილი თბილისში გავიდა მეორე ადამიანი. ღრმა თავდაცვის რეჟიმში. უნდა ვაღიაროთ. ამ თავდაცვის რეჟიმიდან ეხლა ჩვენ გვაქვს ჩვენი დღის წესრიგი და ეს დღის წესრიგი არის გეოპოლიტიკური გზების დიფერენციაცია, მშვიდობა, განათლების რეფორმა და ბევრი სხვა. ეს არის საშინაო ველზე. ნუ საგარეო ველზე ისევ და ისევ ომები გრძელდება და კიდევ გაგრძელდება, ამას ემატება ხელოვნური ინტელექტის განვითარება, ძალიან სახიფათო მიმართულება და ნუ ეს რეალურად ის ყველაფერი იქნება, რასაც მე მგონია ჩვენ უნდა გავუმკლავდეთ ერთად და ამ თავარი რო შევაჯამო, ანუ გზა და გეზი არის სწორი, უბრალოდ ეხა ამ გეზზე იქნება ახალ-ახალი სირთულეები, იმიტომ რომ ახალ-ახალ ლეველზე, ასე ვთქვათ, დონეზე უნდა გადავიდეთ. ეს მართლაც ასეა მეგობრებო, რაღაც დამჩენია. კარგად ბრძანდებოდეთ, დავისვენოთ და სექტემბერში შევხვდეთ ერთმანეთს ნახვამდის.